ერთი საოცარი ამბავი წავიკითხე და მინდა რომ თქვენამდე მოვიტანო და ერთად განვიხილოთ. მოდი ჯერ წავიკითხოთ. ორი გვერდია, სულ ბევრი არ არის. ეს როგორც ჩანს, იმ პერიოდის მწერალია. როგორც ჩანს კი არა, ასეა და იმ პერიოდში დაიბადა, როდესაც საქართველოს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში შედიოდა. მთელი საბჭოთა კავშირი მსოფლიოს 1/6. ნიკიტა ხრუშოვმა შავპურზე რომ დასვა, ის დროა. ანუ ასე ამბობდნენ, რომ შავპურზე რომ დასვა, იმიტომ რომ შავი პურის მეტი შეიძლება მართლა არაფერი არის. ჭადი იყო ზოგან, თუ სადმე თეთრი პური იყო, ეს დღესასწაული იყო და ასე შემდეგ. მეოთხე კლასში ვიქნებოდით. სოფლის ცენტრში, სასურსათო მაღაზიაში, რომელსაც რატომღაც კოოპერატივს ეძახდნენ, შავი პური უთენია მოჰქონდათ. მაღაზია 8 საათზე იღებოდა პურს, დილით თუ იყიდიდით, თორემ შუა დღემდე თავდებოდა. 1000-ში ერთხელ თეთრი პურიც გამოცნდებოდა, რომელიც შედარებით ძვირი იყო და ნოქრები ნაჭრებად ყიდდნენ. ერთი ნაჭერი 15 კაპიკი ღირდა. უნდა გენახათ, რა ბედნიერები ვიყავით, როცა თეთრ პურს შევექცეოდით. თითქოს ტორტის ნაჭერი გჭეროდა ხელში. დღეს შეიძლება ჩვენ არაფრად არ ვთვლით, პურს ისე უდიერად თუ ექცევით, ისე შეიძლება გავაფუჭოთ რაღაცა, მაშინ არ იყო ეს პური და ძალიან უჭირდა ადამიანს. დილით ნაყიდ პურს მასწავლებლები გაკვეთილების დასრულებამდე სკოლაში ინახავდნენ. აბა რა ეკნათ, სკოლის მერე რომ ისულიყვნენ, პური აღარ დახვდებათ, ამიტომ ყიდულობდნენ, სკოლაში მოჰქონდათ, შეინახავდნენ, იქიდან მიქონდათ სახლში. იმ დილითაც რაისა მასწავლებელმა გაზეთში გახვეული შავი პური საკლასო ოთახში შემოიტანა. მასწავლებლის მაგიდის ზედა ნაწილი ჩვეულებრივი ყუთი იყო, რომელსაც ფეხები ჰქონდა მიმაგრებული, ხოლო ზემოდან ოდნავ დაქანებული სქელი ფანერის დაფა ეხურებოდა. ახადა მასწავლებელმა მაგიდას სახურავი და პური შიგ ჩადო. გამოსწია სკამი და დაჯდა. კლასში მარტო მე ვიყავი იმ დღეს ძალიან ადრე მივედი. შენ რატომ მოდი ასე ადრე, მკითხა ღიმილიანმა. ხომ ხედავ, პურს აგვდებ და არ დამავიწყოა. არა, მას არ დაგავიწყებ, უპასუხე გახარებულმა იმით, რომ მასწავლებელს დავჭირდი. მეორე გაკვეთილზე სუფთა წერა ჰქონდა. იყო მაშინ წერის ამნაირი სახე. ყველანი ვინდომებდით როგორმე ლამაზად და კოხტად გამოგვეყვანა ასოები. ჩვეულებრივ მასწავლებელი მერხებს შუა დადიოდა. ჩვენ გვერდზე ჩერდებოდა და შენიშვნებს გვაძლევდა. მე არ ვიყავი ცუდი მოსწავლე, მაგრამ ასოების მოხაზულობა არ მივარგავდა, ერთი სიტყვით ჯღაბნიდი. მეორე გაკვეთილზე ვიყავით, მოვიდა ჩემთან, დახედა ჩემს ნაწერს და ეს ბავშვი გადამრევსო საკმაოდ ხმამაღლა წამოიძახა. არ გცხვენია ბიჭო, რასაა რომ შვები, ესაა სუფთა წერა? მეწყინა, თვალები ცრემლებით ამევსო. ჩემ უკან ჯანაშიას გოგო იჯდა, რომელსაც თავს ვაწონებდი და ახლა ეს დაუნდობელი შენიშვნა კატასტროფად მეჩვენა. დანაპირს არ მიხსნიდა. შემდეგი ორი გაკვეთილი ჯოჯოხეთად მეკცა. დაირეკა ბოლო ზარიც და გავცვივდით გარეთ. საინტერესოდ მიდის? მე ძალიან მომეწონა, განსაკუთრებით ბოლოში. ხედავ, მოდის რაისა მასწავლებელი და პური არ მოაქვს. გახარებული გავყევი უკან. გადაუხვია ასფალტიან სამანქანო გზას და დაადგა შინისკენ მიმავალ გრუნტიან ქუჩას. აწი არაა მომბრუნებელი, მორჩა, დაავიწყდა პურის არსებობა. მივბრუნდი საკლასო ოთახში. ავხადე მაგიდის სახურავი და აგერაა ეს დალოცვილი. მშია კუჭი მიხმება. ჩამოვციცქნი ცოტას მეთქი ვიფიქრე, შემოვაცალე გაზეთი, მაგრამ ხელის ხლება ვერ გავბედე. დავყურებ ზემოდან, ისევ ამეწვა კუჭი. მოდი გვერდებიდან გულსთხლად შემოვაფრთხნე, მაინც არ დააჩნდება. ვფიქრობ და ვყლაპავ მუშტის ხელა ნერწყვს. თან ჭიშკრისკენ ვიხედები, არ მობრუნდეს ის ქალი მეთქი. რაისა მასწავლებელი შორს ცხოვრობდა. 2 კილომეტრი მაინც იქნებოდა მის სახლამდე. ვზივარ და ვანგარიშობ.
მივიდა ვითომ? არა, ჯერ გზაშია. ახლა ალბათ კიბეზე ადის. გააღო სახლის კარი. მარტო ცხოვრო ჩემი მასწავლებელი შინაბერაა, სულ მაქებდა და დღეს რა ეტაკა. ხო და იყოს აგერ ახლა. ხრიპოს ტყილი სუპი უყუროთ. ფიქრებიდან კუჭის წრიალმა გამომიყვანა. დაუყურებ ბუხანკას და გული მიმდის ისემშია, პურს ასე ეძახდნენ ხოლმე იმპულს. გააცხელა სუპი, დაისხა თევზზე და სადაა პური? გაახურა ტაფა, დაასხა ზეთი, დაატეხა სამიცალი კვერცხი, გადააცურა გლაზუნიები თევზზე და სადაა პური? დავიწყე. და სასიამოვნო წერს. ეს არის ვასილ ბესელია, ავტორი. არ ვიცი, შეიძლება მე ყოველ შემთხვევაში ახლა აღმოვაჩინე ეს კაცი, აქამდე არ გამეგონა. დაისხა ლობიო, მიუდგა მჟავე, სადაა საპურე და სადაა პური? აუ, პური დამრჩა შეიცხადა. რა წავა ახლა უკან? რამ გამომაშტერა, ძლივს მოეთრიეს ახლამდე. ასე მოგიხდება. მიძახი ახლა რა ფერაა რომ ჯღაბნიო, იყავი უპუროთ, დამიდგა დარდი. ისევ წამძლია სულმა, ამოვიღე პური და უსუნე. აუ, რა გაუძლებს სამსურნელს? უცებ გამახსენდა დედაჩემმა თქვა ერთხელ. რაისას შაქარი აქვს და თავის დროზე თუ არ ჭამა, გული შეუწუხდებაო. წამოხდი, წამოვიკიდე ჩანთა, გავახვიე პური ისევ, ამოვიღლიავე და გავრბივარ თავქუდ მოგლეჯილი. ცუდა თავი თო მოუმატე სირბის. არ გაჩერდე ბიჭო, გულიც რომ გაგისკდეს არ გაჩერდე. ახლა ჰაერს შევიგუბებ, სანამ 30-მდე დავთვლი, თუ არ ამოვისუნთქე, კარგად იქნება. 1, 2, 3, 30 ოფში ვარ გახვითხული. კიდევ ერთხელ დავთვლი, ახლა 40-მდე ვწდი. მიდი, შეძლებ, უნდა შეძლო, თორემ გული წაუარა ისა მასწავლებელს. შუშაბანდიანი ოდაც გამოჩნდა. შევარდი ეზოში. არავინ ჭაჭანებს. შეუწუხდა ვითომ გული? წინა აივანზე ავირბინე, ზალის კარი დაკეტილია. ჩამოხდი და ახლა უკან აივანზე ავარდი. არ დამიკაკუნებია კარი, გულის ფანცქალით შევავე. რაისა მასწავლებელი სკამზე იჯდა. მაგიდაზე იდაყვით დაყნობილ მარცხენა ხელზე თავი ჰქონდა ჩამოდებული. შევედი თუ არა, იმ წუთას წამოდგა და შემომეგება. მოხვედი ჩემო ჭკვიანო ბიჭო. ჩაწეულ კერასინკაზე ლობიოს აცხელებდა. მაგიდაზე კომბოსტოს მჟავე, ლიმონათი, 2 თეფში და 2 ჭიქა იდო. მელოდებოდა, ღმერთო როგორ შემრცხაო. წარმოიდგინე. რა საოცარი ამბავი. ზოგჯერ ამბობენ, ადამიანსო წიგნის კითხვა არ უყვარსო. ესეთ რამეს რო კითხულობ, არ გინდა რომ მორჩეს. წიგნის კითხვა მე ვფიქრობ, ყველას უყვარს, მაგრამ ვერ უპოვნია ის, რაც უყვარს. თორე ყველას უყვარს, რაღაცა გაიგოს, რაღაც ამბავ. ეხლა რა საოცარი ამბები ხდება, ერთი შეხედვით შეიძლება ყველაფერი არ ჩანს. ხოდა აი თქვენ პირველი შეხედვით რა აზრი გაგიჩნდათ? როგორ დაახასიათებდით ამ ვაჟს და როგორ დაახასიათებდით იმ რაისა მასწავლებელს? ჩემი აზრით ახლა მასწავლებელი მართალი იყო თუ ის ცუდად წერდა მოსწავლე, მაგრამ ამჯერად ცოტა სიუხეში გამოიჩინა, მაგრამ აშკარად ასწავლა ხო რომ ცუდად არ უნდა წეროს. ანუ ჩემი აზრით საწყენად არ უნდა მიიღო. მე საწყენად მივიღებდი, მაგრამ არასწორი იქნებოდა. ხოლო იმ მოსწავლეზე, რავი, მე მაგდანს ვერ მოვითმენდი, მაგრამ როდესაც შია და ესე დარბის და მithumetes გოდი როდესაც უკვე გასკდომაზე აქვს და ძალიან დაიღალა და კიდე ამდენი გამძლეობა აქვს, რავი, ძალიან კეთილი ყოფილა მაშინ. სინდისი ამუშავდა ხო მართალი? აი თუ
თუ დაუშვებთ ასეთ რამეს, რომ მასწავლებელი ხო ამბობს, რომ არასოდეს არ უთქვია ასეთი რამეო და ეხლა რა ეტაკაო. განა მასწავლებელმა არ იცოდა, რომ ეს ბავშვი ასე წერდა თუ ისე წერდა. ხო იცოდა, პირველად თუ არ ნახა 4 წელი ამ ბავშვს უყურებს. უბრალოდ აი თუ შეიძლება ეს ფიქრი დაუშვათ, რომ მასწავლებელმა საგანგებოდ გააკეთა ის, რომ ესე შენიშვნა მისცა. პური კი არ დარჩა, არამედ დატოვა. რას თქვით ამაზე? იქნებ გამოსცადა. იცი რატო? მასწავლებლისთვის თავი ის კი არ არის, ჩვენ სუფთად წერთ, თუ კარგად ყვებით გაკვეთის თუ რას ვაკეთებ. მასწავლებლისთვის ყველაზე მთავარი ის არის, როგორი ადამიანი იზრდება მის კლასში. გესმით და მას სწორედ ეს გამოცდა ჩაუტარა. მე ესე ვიფიქრე ყოველ შემთხვევაში, რომ შეიძლება შენიშვნად საგანგებოდ მისცა. სწორედ ამას, ვინც იცოდა პურისად იყო და პურით საგანგებოდ დაუტოვა იქ და სულაც არ დავიწყებია. რა ვიცი, თქვენ რა სიტყვით? შეიძლება სადღაც ესე იფიქროს კაცმა? იმიტომ რომ შეიძლება სწორედ ელოდებოდა და როდესაც ამ ბავშვმა გამოიჩინა ახლა ადამიანობა, ყველაზე მეტი ჯილდო სწორედ ამან მიიღო. პურით და საკვებით და მასწავლებლის შექებაც. საოცარი ამბავი.